ბავშვობისა ეთერში ახალიებსაძე სოსოკაცდაძე ამ ერთად. საპატრიარქო შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი და ნაწყურის ღვთისმშობლის და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების გადატანის წინააღმდეგი არ არის, თუმცა მიიჩნევს, რომ ხატების გადატანის საკითხზე ხელოვნებათა ცოდნები და მუზეუმის თანამშრომლები უნდა შეთანხმდნენ. როგორც პატრიარქის მდივანმა მამა მიქაელ ბოტკოველმა განაცხადა, ხელოვნებათა ცოდნები და მუზეუმის თანამშრომლები უნდა შეთანხმდნენ, შესაძლებელია თუ არა ხატების ტრანსპორტირება. ისევე თქმით, ხატების ახალციხეში რაბათის ციხის ტერიტორიაზე სამი თვით გადატანასთან დაკავშირებით საპატრიარქოს პრინციპული პრობლემები არ აქვს. ხელოვნების მუზეუმიდან აწყურის ღვთისმშობლისა და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების ახალციხის რაბატის ციხეში გადატანა დროებით იგეგმება, რასაც მოქალაქეების ჯგუფისა და თანამშრომლების ნაწილის პროტესტი მოჰყვა. მათი თქმით, ხატები დაზიანებულია და გადატანა არ შეიძლება. თამუნა ილურიძე იმყოფება ხელოვნების მუზეუმთან, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამუნა, გისმენთ. სოსო ხატებს ხელოვნების მუზეუმიდან რამდენიმე წუთში გამოაბრძანებენ, ის ცოტა ხნის წინ დალუქეს, თუმცა მათ წინააღმდეგობას დაცვის თანამშრომლებსა და მუზეუმის თანამშრომლებს, რომლებიც ხატებს გამოიტანენ, წინააღმდეგობას უწევენ მოქალაქეები, ასევე წინააღმდეგობის მოძრაობის წევრები. მთელი დღის განმავლობაში აქ მოძრაობა წინააღმდეგობის წევრები იმყოფებოდნენ, რომლებიც ამბობდნენ, რომ ხატების გატანის საშუალებას არ მიძლევენ მუზეუმის თანამშრომლებს. თუმცა მუზეუმის თანამშრომლებიც თავად ეწინააღმდეგებიან ხატების გატანას დასკვნას, რომლებიც რესტავრატორებმა მოამზადეს და სადაც აღნიშნულია, რომ ხატების გადაადგილება სახიფათო ამათვის არც ერთმა თანამშრომელმა ხელი არ მოაწერა. ამის მიუხედავად პასუხისგებლობა ეროვნული მუზეუმის დირექტორმა დავით ლორთქიფანიძემ აიღო. აქ უკვე მობილიზებულია სპეციალური საგანგებო მანქანა, სადაც მიაბრძანებენ ხატებს და გადაიტანენ სამცხე-ჯავახეთში. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ რა ვითარება ხელოვნების მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე. რასაც ადრი ქალია ექმამის ბაშლა ხანქია გატან არის ნამდვილი, მაგრამ ექმა რა თქია რაზია რადუმე ფრაის ადამიანი. სავარაუდოდ რამდენიმე წუთში დაცვის თანამშრომლები გამოიტანენ ზარზმის მე-15 საუკუნის ექსპონატს. მანამდე მთელი დღის განმავლობაში, როგორც გითხარით, მუზეუმის საკითხით როგორ დგას, დღეს მიაქვს ხატები თუ დედის უნდა რამოდენიმე საათში? ბატონო, რამოდენიმე საათში? ხატები ხარ ხარ გადაიტანონ ეს ხატები? არ მე ფიქცია დააფიქსირე. ბატონო ელენე, დასკვნა დაწერეთ ეს დავწერეთ. დაწერეთ, დასკვნა. დაწერეთ, ბატონო. ეს რაც ხდება ახლა ეს ყველაფერი, ამას უკვე ძალად უბრალოდ არც რესტავრატორი აწერს ხელს, არც კურატორი არ აწერს. დამდგომარეობა რომ რა სიტუაციაა? ჩარიელია, არავინ არ არის შეგრით. აი პოლიცია დასაკეთებს. აი პოლიცია დგას ახლა აგერ 10 მეტროში აქედან და მას ამზადებენ, რა ქვია, შესახოთ მას. ანუ ეს გადაიტანენ? ვერ გეტყვით, ჩვენ რა ვიცით, აბა ჩვენ ახლა 2 საათის მერე დრო გაგვდის, ეტყვია რომ თავისუფლები ხართ და მე რასაც უნდა იმას ესაა. ხელოვნების მუზეუმს და თამუნა ილურიძეს გამოშვების მსვლელობისას ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით. მანამდე კი დღის მნიშვნელოვანი ამბები შინაგან საქმეთა სამინისტროს ორმა თანამშრომელმა, რომელიც ციურიხში სოზარ სუბარისა და ჟურნალისტ ვახტანგ კობახიძის შეხვედრის ჩაწერას ცდილობდნენ, სამი კვირა შვეიცარიის ციხეში გაატარეს. შემდეგ კი საქართველოში იყვნენ დეპორტირებულები. გაზეთ ნოიე ციურიხერ ცაიტუნგის ცნობით, შემთხვევა აპრილში მოხდა. სოზარ სუბარი ვახტანგ კომახიძეს 11 აპრილს ციურიხის სასტუმრო მარიოთში ხვდებოდა. სტატიის ავტორი სილვია შტიუბერი წერს, რომ შეხვედრა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი საკმაოდ დაუფარავად იღებდა, ისინი ჩამწერი მოწყობილობიანად ადგილზე დააპატიმრეს. შემთხვევა გაზეთ შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დაუდასტურა. ავტორი ამბობს, რომ ეს უცხოეთში მყოფი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ფარული მოსმენის პირველი შემთხვევა არ არის და 2009 წელს ბერლინის სასტუმრო ადლონში შემდგარი შეხვედრის ჩანაწერს იხსენებს, რომელიც ქართულ მედიაში გამოქვეყნდა. მეცხრე არხის სტატიის ავტორს სილვია შტიუბერს დაუკავშირდა, რომელმაც დაადასტურა, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები შვეიცარიის სამართალდამცველებმა ნამდვილად დააკავეს. თემას მალხა შკადუა განაგრძობს პირდაპირ ეთერში. მალხას გისმენთ.
თავარი მოქმედი გმირი ამ ისტორიაში არის სოზარ სუბარი, რომელიც ჩასული იყო ჟურნალისტ ვახტანგ კომახიძესთან იმისთვის, რომ გაერკვია იმ შესაძლო საფრთხის შესახებ, რომელიც შეიძლებოდა თქვა დამოკრებოდა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე თვის წინ, კონკრეტულად კი აპრილის დასაწყისში, ვახტანგ კომახიძის მიკრობლოგში ფეისბუქზე გაჩნდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ ვახტანგ კომახიძეს ერთ-ერთმა მაღალმა ჩინოსანმა მიაწოდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ შესაძლოა დაგეგმილი იყოს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ გარკვეული ქმედება, რომელიც მის ლიკვიდაციას ისახავს მიზნად. სოზარ სუბარის თქმით, როგორც კი გაჩნდა ეს ინფორმაცია, ვახტანგ კომახიძესთან ჩავიდა თავად და ასევე არჩილ კვილაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ ასევე კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი იურისტი. სოზარ სუბარს არ გაკვირვებია ის ინფორმაცია, რომელიც გაჩნდა შვეიცარიულ გამოცემაში. მან თუმცა აღნიშნა, რომ მას საეჭო არაფერი შეუნიშნავს არც მისი ქალაქში გადაადგილების დროს, არც იმ საუბრის დროს, რომელიც გაიმართა ციურიხის ერთ-ერთ სასტუმროში. სოზარ სუბარმა ასევე აღნიშნა, რომ ის ინფორმაცია, რომელიც გამოაქვეყნა გამოცემა ნიუ-იორკ ციურიხეთ ცაიტუნგმა და ჟურნალისტი სილვია შტიუბერი არის მისი ავტორი, ეს არ იწვევს, თუმცა არც ის ფაქტი გაკვირვებია, რომ ამ ინფორმაციას უარყოფს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ახლა მითხრა, რომ ის თავ შეიკავებს იმ ადამიანის დასახელებისგან, ვინც ეს ინფორმაცია მიაწოდა, იმიტომ რომ ის საქართველოსია და ცერეზული საფრთხე შეექმნება. და იქ ვრჩელობდით ასევე, რატომ შეიძლებოდა დასჭირებოდა იმ ადამიანს, ვთქვათ, ამ ინფორმაციის გამჟღავნება, როცა არსებობდა გარკვეული საფრთხე. ეხა ადამიანები, რომლებიც ისმენდნენ, ბევრს ვერაფერს გაიგებდნენ, იმიტომ რომ მათი ინტერესი იყო ეთქობა, რომ საიდან გაჟონ ამ ინფორმაციამ და ვინ არის იქ შიგნით ამ ინფორმაციის წყარო, ამას ისინი ვერ გაიგებდნენ. თუმცა თავისთავად ის, რომ ჩამოვიდნენ და შვეიცარიაში ატარებდნენ მოსმენას, ეს არის კანონის ძალიან სერიოზული დარღვევა. გაზეთ ნოიე ციურიხეთ საიტუნგში სილვია შტიუბერის მასალა წერილის სტატია სათაურით ფული ძალაუფლების წინააღმდეგ 6 აგვისტოს გამოქვეყნდა. იქ საუბარია, თუ როგორ უთვალთვალებდნენ სოზარ სუბარს და არჩილ კვილაშვილს ვახტანგ კომახიძესთან ერთად სასტუმრო მერიოტში, რომელიც მდებარეობს ციურიხში. აქ ასევე საუბარია იმაზე, რომ სილვია შტიუბერს, რომელიც გახლავთ გერმანელი ჟურნალისტი, ინფორმაცია ქართველი სამართალდამცველების მოქმედების შესახებ დაუდასტურა და მათი დაკავების შესახებ დაუდასტურეს, როგორც შვეიცარიის უშრობის სამსახურში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ საშუალება ჰქონდა დღეს სტატიის ავტორს უშუალოდ გავსაუბრებოდით, მან კიდევ ერთხელ მოგვაწოდა ეს ინფორმაცია და დაადასტურა ყველა ფაქტი, ყველა წყარო, რომელიც მის სტატიაში მოხსენებული, ეჩვს არ იწვევს. შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ინფორმაცია ჩემი წყაროსგან მივიღე და ეს შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დამიდასტურა. ინფორმაციის თანახმად 11 აპრილს სოზარ სუბარი ერთ თანხმლებ პირთან ციურიხში ჩავიდა. 11:30-ზე მათ შეხვედრა ჰქონდათ ვახტანგ კომახიძესთან ციურიხის მარიოტში. ამ შეხვედრის შემდეგ სუბარი და თანხმლები პირი უკან გაფრინდნენ. ამის შემდეგ დააპატიმრეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი. მათთან მოსასმენი მოწყობილობა ჰქონდათ. სამი კვირა დაკავებულები იყვნენ და შემდეგ მათი საქართველოში დეპორტირება მოხდა. ის, რომ სოზარ სუბართან შეხვედრა ნამდვილად ჰქონდა, ვახტანგ კომახიძემ დამიდასტურა. ჟურნალისტისგან განსხვავებით, ინფორმაცია მის შესახებ, როგორც უკვე მეცხრე არხის აყოლებულმა გაიგო უარყო შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ დაუკავშირდეთ უწყების პრეზიდენტის ხელმძღვანელს სალმე მახარაძეს, რომელმაც თქვა, რომ მსგავსვაქს ადგილი არ ქონია და შესაბამისად შვეიცარიული გამოცემის მიერ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ჩვენ ასევე ვეცადეთ დავკავშირებოდით საქართველოს საელჩოს შვეიცარიაში. იქ ერთ-ერთი მდივანი დაკვირდა, რომ საქმეს ვითარებას გაარკვევდა, თუმცა ჩვენ შემდგომ სატელეფონო ზარებს არავინ პასუხობს. რაც შეეხება თავად კიდევ ერთ მოქმედ გმირს, არჩილ კვილაშვილს, რომელიც გახდათ სოზარ სუბართან ერთად ჩასული ვახტანგ კომახიძესთან შვეიცარიაში, ჩვენ მას უახლოეს დროში დაუკავშირდები და ცელ რეპორტაჟს დღის მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. სოსო, დიდი მადლობა. მალხაში კადუა საუბრობ და პირდაპირ ეთერში. ფონდო შალიკიანის დამკი ძმის მკვლელობის შესახებ ტელეფონით შეიტყო, როგორც როზა შალიკიანმა განაცხადა ტელეფონით, უთხრეს, რომ მისი ძმა წუხალ საკუთარი ბინისინ მოკლეს. საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრის ფონდო შალიკიანის მკვლელობის შესახებ ინფორმაცია საინფორმაციო საშუალებებმა დღეს გაავრცელეს. ინფორმაციის მიხედვით, მინსკში შალიკიანთან ერთად მოკლულია მისი თანხლები, კავკასიური გარეგნობის მამაკაცი. ტრიბულის ყოფილი მაჟორიტარი ფონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციისას დააკავეს. მაშინ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, შალიკიანის ხალხში ცეცხლას როლი იარაღი აღმოაჩინეს. ბოლო წლებში შალიკიანი საზღვარგარე ცხოვრობდა. ტელევიზორით გავიგე, ამ წუთში მეც და არც ვიც მართალია, ტყვილია რა ხდება, არ ვიცი, ტელევიზორს მოუსმინე მეც ამ წუთს. აჰა, ვერაფერს ვერ გეტყვი სიზუსტეს.
Aha, da bolo randomi წელიწადია რაც მინსკში ცხოვრობდა. მაგი უკვე 13 წელია რაც საქართველოში აღარ არის. Aha, იმამბების შემდეგ, ხო? ან დამატებით თქვენთვის არც არავის უთქვამს რაიმე. Არა, ჯერ არავინახარ შემომხმიანებია, ვერაფერს ვერ გეტყვი. რაც ვიცი ტელევიზორებიც. ორდღიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სვანეთში თეთნულდის მთაზე მყოფი 4 რუსი ალპინისტი გამოიყვანეს. სამუშაო ოპერაციებში შინაგან საქმეთა სამინისტროს 8 კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა. ალპინისტების პოვნა სუამინდობა უშლიდა ხელს. დღეს მათი გამოყვანა ვერტფრენის მეშვეობით მოხერხდა. ტურისტების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ერთ-ერთი ალპინისტი, რომელმაც ფეხი დაიზიანა, საავადმყოფოშია გადაყვანილი. გულით მადლობა მინდა გადაუხადო ქართველ მაშველებს ჩვენი გადარჩენისთვის. მძიმე სიტუაცია იყო, ფეხი ძალიან მტკიოდა, დიდი გზა იყო გასავლელი და ჩვენ მარტო იქიდან ვერ გამოვიდოდით. დღეს დილით გამოიდარა, იყო საფრენი ამიდი, ამიტომ თბილისში შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო დანაყოფი, მესტიის სამაშველო დანაყოფთან ერთად ვერტფრენის საშუალებით შეფრენილი იქნენ თეთრულის წვერვალზე და ჯგუფი დაზარალებულთან ერთად, რუსების ჯგუფი იქნა ევაკუირებული. საჯარო რეესტრის მონაცემებით შეპს გამა შეპს ბურჯის ქონების გამოცხადებული აუქციონის მეორე დღეს 2012 წლის 26 ივლისს დარეგისტრირდა. რეესტრის მონაცემებით გამას დირექტორი იურისტი გიორგი ყავლაშვილია, რომელიც ტელეკომპანია პირველ სტერეოს ირგვლივ განვითარებული მოვლენების დროს ტელევიზიის ახალი დირექტორის ვასილ კობაიძის იურისტი და წარმომადგენელი გახლდათ. გარდა ამისა, ყავლაშვილი საქართველოს ტელეკომის წარმომადგენელიც არის, რომელმაც ტელეკომის სახელით კომპანია აიეტის მისი ადვოკატებისა და სუპერტივის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. რეესტრის მონაცემებით ყავლაშვილმა ახალი მეწარმეო სუბიექტის რეგისტრაციაში გატარების თხოვნით სააგენტოს 26 ივლისს მიმართა და საჯარო რეესტრმა შეპს გამა რეგისტრაციაში იმ დღესვე გაატარა. შეპს ბურჯის საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებებზე და მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებებზე აუქციონი 25 ივლისს გამოცხადდა. შეგახსენებთ, რომ შეპს ბურჯის ქონება აუქციონის წესით 8,761,513 ლარად შეპს გამა მიიყიდა. მე წარმოვადგენ შეპს გამას, რომელმაც მონაწილეობა მიიღო 2012 წლის 2 აგვისტოს სახსრულებო ბიუროს მიერ გამართულ ლიზულებით აუქციონში, სადაც გასაყიდად გამოვიდა მოვალის შეპს ბურჯის უძრავ-უძრავი ქონება. კომპანია გააგრძელებს თავისი სფეროთი მუშაობას, იქნება ეს ბიზნესთან და კომერციასთან დაკავშირებული. ამ მომენტისთვის მე ვიცი ჩემი კომპანიის სხვა მესვეურების აზრი და თუ ჩვენ თვითონ დაუკავშირდებით ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და თუ კი მათგან იქნება სურვილი იჯარის საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების, ჩვენი კომპანია გამოხატავს ზარტყმას ამ საიჯარო ურთიერთობას. ყოველ ინფორმაციით ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია ისაუბრებს. იმედა, გისმით. რამდენიმე წუთის წინ გამას ხელმძღვანელი, რომელმაც ბურჯის ქონება შეიძინა, უკვე დაუკავშირდა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და მოლაპარაკებების დაწყება ითხოვა. თუმცა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელები ითხოვენ, ამბობენ, რომ მოლაპარაკებების მაგიდას მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუჯდებიან, თუ ტერიტორიას სახელმწიფო დაცვის პოლიცია დატოვებს. ისინი ამ დრომდე ელოდებიან გიორგი ყავლაშვილის, გამას ხელმძღვანელის პასუხს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა ჩემი ინფორმაციით, რამდენიც მე ახლა მაცნობებენ, ამ წუთებში მოლაპარაკებები იწყება გამასა და ბურჯის წარმომადგენლებს შორის. შეგახსენებთ, რომ ელიტა ბურჯი ამ მოლაპარაკებებს არ ესწრება. გამოდგა სურვილი ჩვენთან შეხვედრას. არს ჩვენ ვარ წინააღმდეგი შეხვედრაზე. მე უთხარი მათ ჩემი პირობების შესახებ და მან მითხრა, რომ ცოტა ხანში დამერიგავდა. უკვე ცნობილია, რომ კომპანია ბურჯის ქონება იძულებით აუქციონზე შეიძინა შეპს გამამ. გამა უძრავი მოძრავი ქონების ყიდვა გაყიდვითა დაკავებული. კომპანია გამა 2012 წლის 26 ივლისს შეიქმნა. ეს ის პერიოდია, როდესაც ბურჯი დააყადაღეს. გიორგი ყავლაშვილის თქმით, გამას დამფუძნებელი იურიდიული კომპანია TE Immobileri SA-ა, რომელიც ოფშორულ ზონაშია დარეგისტრირებული. გვინდა განვაცხადოთ, რომ თუ კი არსებობს ასეთი შემთხვევა და თუ შეფესე ატო იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა იურიდიული პირი წარმოგვიდგენს საკუთრების არსებობის დამადასტურებელ დოკუმენტაციას, ჩვენი გადაწყვეტილება და მოქმედება იქნება კანონიერი და ძალიან ადეკვატური იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქონება დაუბრუნდეს იმ მესაკუთრეს, თუ შემთხვევითან რაღაცა ნებისმიერი კონტრაქტის თუ ხელშეკრულების წყალობით ეს ქონება აღმოჩნდა იმ ტერიტორიაზე, რომელსაც დღეს ასე ვთქვათ ჩვენ როგორც მესაკუთრეები ვაკონტროლებთ.
როგორც უკვე იცით, წუხელ მთელი ღამის განმავლობაში დათუნდათ კომპანია ბურჯის ქონება ბურჯის ტერიტორიიდან, რომელიც კომპანია გამამ შეიძინა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვნახოთ. აი ასე დათუნდათ კომპანია ბურჯის 159 ერთეული ავტომანქანა სპეციალური დანიშნულების რაზმის განსაკუთრებულად გაძლიერებული პოლიციელების კორდონისა და სახელმწიფო დაცვის თანამშრომლების თანხლებით. ტერიტორიიდან ავტომანქანების გასაყვანად დაქირავებული მძღოლები მიკროავტობუსით მოყავდათ. ეს კადრები სწორედ მაშინა გადაღებული, როდესაც ბურჯის თანამშრომლებმა უცხო ადამიანების შენობაში შესვლა და ავტომანქანების გაყვანა გააპროტესტეს ჯერ დაცვის პოლიციის თანამშრომლებთან, შემდეგ კი თავად დარეკეს საპატრულო პოლიციაში და ამ ფაქტის შესახებ აცნობეს. ტელეკამერებმა ასევე დააფიქსირეს მიკროავტობუსი, რითიც დაქირავებული მძღოლები მიიყვანეს. მიკროავტობუსი სახელმწიფო ნომრის გარეშე გადაადგილდებოდა, თუმცა სამართალდამცველებს, მათ შორის არც დაცვის პოლიციას, იმ წუთებში რეაგირება არ ქონიან. ასევე წუხელ დაზიანდა მეცხრე არხის კამერა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვნახოთ. ერთო. გამარჯობათ. მეცხრე არხის კამერა დაზიანდა და გადაღებულობს ეს. როდის გაერკვეთ? კიდევ ერთი კი შეკითხვა, უნომრო მანქანა გადაადგილდებოდა ტერიტორიაზე და არის თუ არა ეს კანონდარღვევა? დაცვის პოლიციამ შემნიშნა სხვათა შორის. არის ეს კანონდარღვევა? უნომრო მანქანა დადის ტერიტორიაზე და ვისი მანქანაა? ახსნების პრესეს ვიმართებ. გასაღები გამოუძურეთ მანქანიდან. დაცვის პოლიცია რასაკეთებს? გამოიწიეს. დაცვის პოლიცია რა? რად მოიღეთ ამას? დადით აქეთ და რაღაც იცოდეთ. ვისი მანქანა მიყავ და სად მიყავ? ვერაფერს გეტყვით. ვის ბრძანებას ასრულებ? აქ მიცეჯი და იმუღა. შეიძლება რომ 159 ერთეული ავტომანქანის გაყვანა ბურჯის ტერიტორიიდან გამთენისას ვილის 5 საათზე დასრულდა. დიდი მადლობა შეფასებურჯის გაყიდვის დეტალებით იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბურჯის მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურში დაცვის პოლიციის თანამშრომლები იმყოფებიან ჩაკეტილია მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურის კარი და იქ შესვლის საშუალება არავის აქვს. შეფასებურჯის მექანიზაციის და ტრანსპორტის სამსახურში აღსრულების ბიურო გუშინშევი და გუშინშევი და აღსრულების ბიურო შეფასებურჯის კიდევ ერთ ობიექტში ორხევის სასაწყობე მეურნეობაში, რომელიც ამ დროისთვის დაკეტილია. შეფასებურჯის სამგორის ოფისიდან ავტოტრანსპორტი გუშინ გაიყვანეს ქართულ ჯგუფის ევროდეული სამსახურის ხელმძღვანელმა ალა კახნიაურმა. მომხდარს უკანონობა უწოდა. მისი თქმით, წუხალ ღამით აღსრულების ეროვნული ბიუროს პატრულის თანამშრომლებმა და შავფორმაში ჩასმულმა პირებმა მიუხედავად გაწეული წინააღმდეგობისა ბურჯის ავტოფარეხიდან ყველა მიკროავტობუსი გაიყვანეს. მომისმინეთ, მოდით ეხლა შევიდეთ საჯარო რეესტრის საიტზე და გაჩვენებთ, რომ ეს ტერიტორია არის ბურჯის საკუთრება. ესე იგი 7 წუთია, რაც გამოვიძახეთ პატრულს და ვაცნობეთ, რომ გაჩაღობას რა კარგი. უკაცრავ, ეს რატო რა არის? ეს უნომრო მანქანა შემოვიდა ეხლა. რატო ეს რატო? ვისი მანქანა არის? ტერიტორია რატო? თუ შეიძლება ტერიტორია. უნელელა ნამიწევდა და იმას მე გაცემ საქანა შემოვიდა ამ წუთას. დადის ქუჩაში, ხო? არა, მაინტერესებს. შეიძლება რატოვე ტერიტორია რა? ერთი ძალიან უნომრო მანქანა დავაფიქსირეთ ამ წუთას და მაინტერესებს ვისი მანქანა. მე კომენტარს ვერ გავიცავ ამ ტერიტორიას. ტერიტორიას ვიცავ. აი ეს შეიძლება უცხო მანქანა შემოვიდა უნომრო მანქანა. ასეთი მანქანის მოძრაობა აკრძალულია კანონით და თქვენ თუ შეიძლება გავძანდით გარეთ. მაინტერესებს ვისი მანქანაა? სატო არასრულებს. ვისი მანქანა? უნდა შეიძლება გავძანდით გარეთ. გამო, გამო, სამი. უკაცრავ, თქვენ გითხრეს რომ გადავუაროთ ადამიანს. უკაცრავ, თქვენ გითხრეს რომ გადავუაროთ მანქანას. კამერა გასცემ. რასაკეთებს ადამიანს უმრით? რასაკეთებს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ გადავუაროთ ხალხს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ ხალხს დაეჯახოთ? ხელი გაწმინდა. რატოდ ეხო ბიჭო? არ გეტეხავ. რა არის ეს? გამიშით, ხელი გამიშით. ჩააქრე და გადა. ვინ მოგცათ? უკაცრავ, უკაცრავ, ვინ დაგავალოთ? ამეტარიელ სიკინჯელაშვილი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ღია მხარდამჭერია მესხიართან საუბრისას, მის მიმართ განხორციელებულ მუქარაზე საუბრობს. როგორც მაგანაცხადა ბოლო პერიოდში მის ტელეფონზე მიდის მუქარის გზავნილები, რომ თავი დაანებოს კოალიცია ქართული ოცნების მხარდაჭერას და ნაციონალური მოძრაობის კრიტიკას. ასევე მას დაახლოებით ერთი თვის წინ საგურამოს გზაზე, როდესაც მოძღვარი ტაძარში მიდიოდა, ეგრესოდებული ზონდერ ჯგუფი დახვდა, მისი მანქანა გააჩერეს და მოძღვრის შეშინებას სცადეს. დარიელ სიკინჯელაშვილი აცხადებს, რომ დაუდგენელი პირები შეერაღებულები იყვნენ თავის დროზე მოძღვარმა ეს ამბავი არ
გაახმაურა, რათა მოსახლეობა არ შეეშინებინა, თუმცა დღეს გადაწყვიტა, რომ პერმანენტულ მუქარაზე მესხრიართან ესაუბრა. დეტალები შეგიძლიათ 9 საათიან გამოშვებაში ნახოთ. ბევრი ზარიც იყო, შეხვედრაც იყო, რჩევაც იყო და მუქარაც იყო. არის ესეთი, მაგრამ ამაზე უარესები იქნება. არაფერი ეს ისეთი არ არის, ეს არის ალბათ ზღვაში წვეთ. ლიღის პარკში მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. ახალი შენობები პარკში იტალიელი არქიტექტორის მასიმილიანო ფუქსასის პროექტით ჩნდება. ამ არქიტექტორის პროექტებით მიმდინარეობს იუსტიციის სახლების მშენებლობაც. კულტუროლოგი ცირა ელისაშვილი რიღაზე მიმდინარე მშენებლობას აფასებს და ამბობს, რომ თანამედროვე ტიპის არქიტექტურამ ძველ თბილისს იერსახე მთლიანად შეუცვალა. ხელისუფლება მშენებლობის დეტალებს ისევ ასაიდუმლოებს, რას ფიქრობენ ძველი თბილისის ახალ შენობებზე საქართველოს მოქალაქეები და უცხოელი ტურისტები. ამის შესახებ ცოტა 9 საათიან გამ შუბაში. ნებისმიერ არქიტექტორს ეძლევა მოცულობა და მოცემულობა, სადაც ის უნდა როგორც შემოქმედი, ასე ვთქვათ, იყოს თავისუფალი. მაგრამ აი ეს არის მთავარი, რა მოცემულობა ეძლევათ. თუ ამ მოცემულობაში წერია, რომ ლანდშაფტი არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაშინ ასეთ ოდიოზურ პროექტებს ჩვენ ვიღებთ. თბილისის ძველი შენობები ძალიან მომწონს. ეს შენობები პირდაპირ ქალაქის ისტორიას გიყვებიან. სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები რატომ არის ქალაქში ამდენი ახალი მშენებლობის მოთხოვნილება. თან ისეთი შენობები შენდება, რომლებიც ქალაქის არქიტექტურას არანაირად არ უხვდება. მე მითხრეს, რომ ეს ტურისტებისთვის კეთდება. ნუ უკეთებს თქვენს ქალაქს ასეთ რამეს. ახალი ექვსე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. არჩევნებში მონაწილეობის მსურველი პარტიების წარმომადგენლების წილისხრა მიმდინარეობს. პარტიები წილისხრაში მონაწილეობა საარჩევნო რეგისტრაციის ან რეგისტრაციის შესახებ განაცხადების შემოტანის რიგითობის შესაბამისად მიიღებენ. საარჩევნო კოდექსის მიხედვით პირველად ნომრის არჩევის უფლება აქვს იმ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომელმაც წინა საპარლამენტო არჩევნებში პროპორციული წესით ყველაზე მეტი ხმა მიიღო. პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენელი ცესკოს წარუდგენს განაცხადებას, რომლის მიხედვითაც პოლიტიკური გაერთიანება იტოვებს წინა საპარლამენტო არჩევნებში შემდგომ ფუნქციონალ რიგით ნომერს ან იყოს პირველ ნომერს. ყველა შეგულია მომავალში გამოურიოს ან მომეოს რეალურიოს და ეს მე რეალურობები სასიტუაციო მოსტა. მე და. კარგი თაბა, მაშინ პირველად მოვიდო პოლიტიკურ გარანტიანება ახალი მემარჯვენეების წარმომადგენლებს. სამინისტროს ყოველ გასაკუთრებული ყურადღებით იყოს ნომერი ჩაწერის დროს. ნომერი 24. მედის შეიძლება პოლიტიკური გაერთიანება მერაბ კოსტავას საზოგადოება. შეიძლება ხო ხელმო უნდა მე ნომერი 20 შედით სამილები ოდით მე შემდეგ იმასაც ვიტყვი ხოლმე შემდეგი ვისი ჯერი იქნება. აი ესე იგი მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, შემდეგ იქნება კახაკუკავა თავისუფალი საქართველო. მრეწველების წარმომადგენელი. მოუჭერეთ. ისე შეგახსენებთ, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამ წუთებში არჩევნებში მონაწილეობის მსურველი პარტიების წილისხრა მიმდინარეობს. საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და მისი პარტნიორი ამერიკული ორგანიზაცია Capital Link მხარს უჭერენ ინიციატივას, რომ საარჩევნო დემიგრანტთა რეგისტრაცია Skype-ის საშუალებით მოხდეს. ორგანიზაციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ თავრობის კეთილდღეობისთვის არ გამოიღებს დადებით შედეგს ემიგრანტთა მწირი ჩართულობა არჩევნებში.
საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების თანახმად საზღვარგარეთ მყოფი ყველა ქართველი ემიგრანტი მოქალაქეობის დამადასტურებელი მოწმობის წარდგენის შემთხვევაში საკონსულო აღრიცხვას გაივლის. საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მთელ მსოფლიოში ქართულ ემიგრანტთა ინტერესებს წარმოადგენს. ორგანიზაცია სამი თვის წინ ჩამოყალიბდა და მისი მთავარი მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდაა. Urgent voice for fair elections. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდა. ამის მისაღწევად ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს და CSGO-ს წარმომადგენლებს. ორგანიზაციის წარმომადგენლების შეფასებით არჩევნებში ემიგრანტთა დაბალი ჩართულობა ქვეყნისთვის კარგ შედეგს არ გამოიღებს. საქართველოს ხმა თავისუფალი არჩევნებისთვის იურისტი კრის ჯექსონი მიიჩნევს, რომ ალტერნატიული გზის პოვნა აუცილებელია. Name's Chris Jackson. ჩემი აქ ყოფნის მიზანი ქართული კანონმდებლობის ფარგლებში იმ გზის პოვნა და შესწავლა, რომელიც ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობას გაზრდის. CSGO-ს სპიკერის ეკატერინე აზარაშვილის განცხადებით არჩევნებში მონაწილეობას ყველა ემიგრანტი შეძლებს, მათ მხოლოდ საკონსულო აღრიცხვის გავლა მოუწევთ. საზღვარგარეთ მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქემ, რომელიც დგას საკონსულო აღრიცხვაზე, მას შეუძლია რომ მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. ასევე თუ ასეთი ადამიანი არ დგას საკონსულო აღრიცხვაზე, მას შეუძლია რომ 21 დღით ადრე არჩევნებამდე დადგეს საკონსულო აღრიცხვაზე, ანუ გაიაროს რეგისტრაცია საკონსულო დაწესებულებაში ან საზღვარგარეთ შექმნილ საუბნოს არჩევნო კომისიაში. კითხვებზე პასუხის მისაღებად საგარეო საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით, თუმცა უშედეგოდ. დავუბრუნდებით კვლავ ხელოვნების მუზეუმს, საიდანაც აცხურის ღვთისმშობლისა და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების ახალციხის რაბატის ციხეში გადატანა დროებით იგეგმება, რასაც მოქალაქეების ჯგუფის პროტესტი მოყვა. თამუნა ელურიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამუნა, გისმენთ. საზოგადო კულტურის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას მოქალაქეებთან ერთად აპროტესტებენ მუზეუმის თანამშრომლებიც. ჩვენს გვერდით იმყოფება ქალბატონი ელენე კავლელიშვილი, საგანძურის განყოფილების კურატორი. ის ერთ-ერთი იყო, ვინც მთელი დღის განმავლობაში ეწრებოდა ხატის დალუქვის პროცესს. ქალბატონი ელენე, თქვენ არ მოაწერეთ დასკვნას ხელი? დასკვნა მოვაწერე, რაღაც გადამას არ მოვაწერე ხელი. დასკვნაში იყო აღნიშნული, რომ დაზიანებულია ხატი. ხო, ხო. ხელმოწერეს რაზეთქობდა? არა, მე და ფონდის რესტავრატორმა მოვაწერეთ ხელი, როგორც წესია ჩვენ ელემენტარული საქმე შევასრულეთ. ეს არის სამუზეუმო წესი. სამუზეუმო წესი. აბა თუ კი გატანას არ ვაწერ ხელს, ესე იგი გადატანას არ ვემხრობი, მაგრამ მივყვები ხატს. თუ ხატი წავა, მე უნდა გავყვე. ეს წესი არ შემიძლია ხატის დაბარება. მაგის უფლება არ აქვს. და სამი თვე იგელენეს? არა, სამი თვე არა, მე ხატს ჩავაცილებ და წამოვა. სამი თვით დარჩება ხატი? აა, არ ვიცი, სასურველი არ არის. პატრიარქის რამდგომარეობაში რომელი ხატი გადაწყდა რომ გაიტანონ, რომელი ექსპონატი და რამდგომარეობაში? ზარზმის ღვთისმშობლის ჯადური ხატი. რა შეიძლება აწყურის ღვთისმშობლის? აწყური დარჩა, იმიტომ რომ მოხსნის დროს სერიოზული პრობლემები შეიქმნა. ჩამოიშალა მასტიკა. ქალბატონი, მთელი დღის განმავლობაში მუშაობდით დახურულ კარს მიღმა, როგორ მიმდინარეობდა ეს მუშაობა სპეციალურ კარს მიღმა? არა, ეს დახურულ კარს მიღმა მუშაობა არ იყო, ეს ყოჩეულები სამუშაო პროცესი სამუზეუმო. დირექტორმა გაგვაცნო ვითარება, მე დღეს პირველად გავიდე. და გაგვაცნო ვითარება თუ რაში იყო საქმე. მეტი არაფერი. მე ვკითხე საპატრიარქოს. და საპატრიარქოს საპატრიარქო არაფერი, პატრიარქმა გააკეთა განცხადება, თუ კი ტრანსპორტირებას არ ექვემდებარებოდა, არ უნდა გაკეთებოდა. სანამ ეს განცხადება სადაა? ტელევიზიით გაუკეთებია დღეს, ვერ გეტყვით. მამიკა ამდენადაც მამიკა არ არის. პატრიარქმა პატრიარქი ახლა თბილისში ამზადდება და ამიტომში თუ არის კომუნიკაციის წინააღმდეგობის მოძრაობის წევრები სოსო ისე რჩებიან ხელოვნების მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე. მათ დაკეტილი აქვს კარები, ჩაკეტილი აქვს გასასვლელი კარები, თუმცა დაცვამ რამდენიმე წუთის წინ გაათავისუფლა ხელოვნების შენობის ფოიე და გამოუშვა ხალხი გარეთ. ისინი საშუალებას არ აძლევენ დაცვის თანამშრომლებს მანქანამდე მიიტანონ დაცული ექსპონატი. რაც შეეხება საპატრიარქოს პოზიციას, მეცხრე არხი დაუკავშირდა პატრიარქის მდივანს მამა მიხაილ ბოტკოვოს, რომელსაც აღნიშნა რომ საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია ასეთია: იმ შემთხვევაში თუ ხატები არ დაზიანდება ტრანსპორტირების დროს ან ადგილზე ჩატანის შემდეგ ახლად გარემონტებულ შენობაში, ამ შემთხვევაში საპატრიარქო თანხმობას გამოთქვამს რომ გადაიტანონ ხატები. თუმცა ბოლო ინფორმაციით და
ძალიან მხოლოდ ერთი ხატი ზარზმის 15 საუკუნის ფთიშობლის ხატი, რაც შეეხება აწყურის ფთიშობლის ხატს, ის ყოველთვის ხელოვნების მუზეუმში რჩება, რადგან ის კიდევ უფრო ძლიერ მდგომარეობაშია შესაძლებელი. მდგომარეობა ხელოვნების მუზეუმიდან თამუნა ილურიძე საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის კახი კალაძის განცხადებით ქართული სამართალდამცველების და მედიის ნაწილი მათთვის დამახასიათებელი უნიჭო, მაგრამ რაც თავარია, ბინძური შავები არის ახალ გიგანტურ ტალღას აგორებენ. ამის შესახებ სოციალურ ქსელ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე კალაძის განცხადებაში ანათქვამი. წლების მანძილზე ნაციონალური არხების სოდის და კუდის ერთობლივად განხორციელებულმა შავმა პიარმა არ იმუშავა და საზოგადოება ვერ დააჯერეს, რომ ვართ სუდი უღირსი ადამიანი. თუმცა ქართული სამართალდამცველების ნაწილი და აგრესიული თავისუფალი მედიის წარმომადგენლები ამას არ დაჯერდნენ და ახლა სრულიად სხვა სახის მათთვის დამახასიათებელი უნიჭო, რაც თავარია, ბინძური შავები არის ახალ გიგანტურ ტალღას აგორებენ. არა როგორც კოალიციის ლიდერზე, არამედ როგორც პიროვნებაზე. ადამიანზე მინდა ვუთხრა ყველა ამ პიროვნებას, ვინც აღნიშნული ავანტიურად დაგეგმა ანიღებს მონაწილეობას, რომ არსებობს მორალი და აგრეთვე არსებობს კანონი, მათ მოუწევთ ამ ორი ფაქტორის გათვალისწინება შესაძლოა დღეს არა, მაგრამ უახლოეს მომავალში აუცილებლად, აცხადებს კალაძე. კოალიცია ქართულ ოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ დასახელებულ მაჟორიტარობის კანდიდატთა სია შეიცვალოს. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით შესაძლოა მაჟორიტარ კანდიდატად დასახელებულ რომელიმე პირს სხვა ფუნქცია დაეკისროს და მან პარტიულ სიაში გადაინაცვლოს. მისივე განმარტებით მუშაობისას გარკვეული ცვლილებები შესაძლოა განხორციელდეს. შესაძლო განხორციელება არ ნიშნავს, რომ რომელიმე პირი გუნდს ტოვებს. ფანჯიკიძემ არ დაადასტურა გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ხაშურში ვალერი გელაშვილის კანდიდატურა სხვა კანდიდატურით შეიცვალოს. ჩვენ მაჟორიტარების დასახელება დავიწყეთ ძალიან ადრე, ყველაზე ადრე პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომლებიც არიან ქართულ პოლიტიკურ სცენაზე. ჩვენ მაშინვე ვთქვით, და ჩვენ კიდევ არ ყავს დასახელებული ყველა, რამდენიმე არ ყავს დასახელებული, 68 არის დასახელებული. ეტაპობრივად განხორციელდა ეს დასახელება და ჩვენ აღნიშნავდით, ბატონმა ბიძინამაც აღნიშნა, რომელიც იმას აღნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარი მართლაც იქნება მაჟორიტარი, რადგან მუშაობის პროცესში შეიძლება რომელიმე მაჟორიტარს დაეკისროს სხვა ფუნქცია და მან გადაინაცვლოს სიაში, ხოლო მის მაგივრად დაინიშნოს სხვა. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი საჩხერის რაიონში მანანა გობახიძე სოფელ კორბოულის მოსახლეობას შეხვდა. მან კორბოულელებს კოალიციის გეგმები გააცნო თავის მხრივ სოფლის მოსახლეობამ სოციალური დახმარების უსამართლოდ განაწილებაზე გაამახვილა ყურადღება და ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობაზეც ისაუბრა. მანანა გობახიძე მათ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ჩვენ ამ რაიონში ახლოს არის ჩემთვის ნაცნობი ის პრობლემები ხით. ძალიან დიდ ქვემოქმედებას ეთ ხალხი თითებზე ითვლის არჩევნებამდე დარჩენილ დღეებს. ვინაიდან 1 ოქტომბრის არჩევნებს თავიანთ მომავალს უკავშირებენ. ესენი როგორც ახალგაზრდები, ისე მოხუცები, პენსიონერები, თითეული ქართველი, თითეული საჩხერები. რაღაც განსაკუთრებული მოლოდინი აქვს. ვიციან, ეს არის ყოფნა არ ყოფნის დრო. ეს არჩევნები არ გავს არცეთ არჩევნებს. ეს თვითონ გვიდასტურებენ თავიანთ საუბრი. მინდა მადლობა უთხრა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ აი ესენი ამ სამუშაო დროს ფაქტურად მოწდნენ ყველაფერს და მოვიდნენ და ძალიან დიდ ინტერესს გამოხატავენ. მათი მაჟორიტარის მიმართ, ჩემს მიმართ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების გამარჯვების ჯერად ძალიან დიდი იმედები აქვს და ესეთი იმედიანები მიდიან სახლში. სენაკის მუნიციპალიტეტში სოფელ ზემო ჭალადიჩი სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა სოფლის ყველა მცხოვრებს ყვითელი მაისურები და თბილი ტანსაცმელი დაურიგეს. მოსახლეობის თქმით, საჩუქრების გადმოცემასთან ერთად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ადრესატთა პირად მონაცემებს ითხოვდნენ. საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობის სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ხელმძღვანელის ინგა ქარდავას თქმით, ზემო ჭალადიდი ის სოფელია, სადაც ხელისუფლება პროპორციულ და მაჟორიტარულ არჩევნებს ყოველთვის აგებს. რა არის ის ფაქტი, თუ არა მოსყიდვა, მე განახებთ აი ამ დარიგებულ საჩუქრებს, რომელიც გურამ ისაბიშვილის მოსახლეობასთან შეხვედრის მერე დარიგდა, აი ეს 40 გრადუს სიცხეში, აი ეს ჯემპრები. მანქანამ ჩამოიარა მთელ სოფელში, პასპორტებს თხოვდნენ მოსახლეობას და ეუბნებოდნენ, ეს ნაციონალებმა გამოგიგზავნეს საჩუქრად. ეხლა საარჩევნოდ ნაციონალები აპირებენ ხალხის მოსყიდვას და გვირიგებნენ აი ამ ჯემპრებს, აი ამ მაიკებს. სანამ აი ამ ჯემპრებს და მაიკებს დაარიგებნენ, მანამ უნდა მიეხედათ გზისთვის, წყლისთვის. მარშრუტკა სოფელს ემსახურება მხოლოდ 3 დღე კვირაში. ძალიან ძვირია, ხალხს უჭირს, დადის ფეხით, ცხენებით, კაჭკებით.
ხმაური ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოში 20 წლის მირანდა ფიფიას ახლობლები ექი მიაჭანია საავადმყოფოდან გათავისუფლებას და მისი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვენ. პაციენტის ახლობლების განცხადებით მშობიარე მირანდა ფიფიას ნაყოფი ექიმების დაუდევრობის გამო დაეღუპა. პაციენტი საავადმყოფოში წუხელ 11 საათზე მიიყვანეს. ექიმებმა კი დილის 8 საათზე აღმოაჩინეს, რომ ნაყოფი დაღუპული იყო. პაციენტს ნაყოფის დაღუპვის აღმოჩენიდან საკეისრო კვეთა 5 საათის შემდეგ ჩაუტარდა. ხელით შემოიყვანეს 11 საათზე მშობიარე ძალიან კარგად ყველანაირით გუშინ წით კონსულტაციაზე იყო ბავშვი იყო ნორმალურ მდგომარეობაში და ამ დილით გვეუბნებიან რომ ბავშვი არის მთელში გაგუდული ახალისმენა რომ მოიდა იმან მოითხოვა ეხო რაღაც დაეჭდა ხო და ამასობაში ბავშვი დახჩობილა არა არაფერი არ უთქვიათ არც საკეისრო არც არაფერი უნდა ემშობიარო ამ ყოფის მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი მაგრამ მომენტალურად განვითარდა სინკოპე ნაყოფის გულისცემა შეჩერდა და მიზეზი აუცილებლად დადგინდება ათანატომიური გამოკვლევის შემდეგ ფოთში სატვირთო ტრეილერების ასამდე მძღოლი გაიფიცა მათი განცხადებით ბოლო რამდენიმე თვეა ტვირთები სარკინიგზო ტრანსპორტზე და მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსულ სატვირთო ტრეილერებზე ნაწილდება რის გამოც ისინი სამუშაოს გარეშე რჩებიან ყველა მათგანი დარეგისტრირებულია ინდმეწარმე და ბანკებიდან კრედიტები აქვთ გამოტანილი რომელთა გადასყდასაც ვერ ახერხებენ რამდენიმე მათგანის განცხადებით ამის გამო ბანკებმა მათი საცხოვრებელი სახლები უკვე გაყიდა იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება მათ დასახმარებლად ზომებს არ მიიღებს ისინი ხვალიდან ფოთი თბილისის დამაკავშირებელი სარკინიგზო და საავტომობილო კვანძების გადაგებით იმუქრებიან. ჩვენ გვაწუხებს უმუშევრობა. ჩვენ ვართ აქ ვინც თქვენ ყველა ვართ აბსოლუტურად კერძო მესაკუთრები ვართ. მანქანები ჩვენი საკუთრები გვაქვს. ბანკი ინვესტორები ვართ, ბანკიდან გვაქვს ყველას ნაკიდი მანქანები, გამოტანილი ფული და ვიღეთ დიდ პროცენტს. შეჭერდა, გაჭერდა მუშაობა, აგერ რამოდენიმე თვეა უკვე და ვერაფერს ვერ მუშაობთ. მე ბაკმა წამათო სახყარის გამაკუთრა ქეთავთ ბლისელი კასი, ქეთავთ გასული. პროკერზე ბაკმა წამათო სულ ყველაფერი წამათო. ახა აქიდე მუშაობა ვე ფაქტი მიიღე ბოლშ მოიხსნა მაგას კარგად ვერავ ლაპარაკო საქართველოს საბაჟო ყველა გადასახად მოიხსნა უცხოურ მანქანებს ჩვენ ვიხდით ყველანაირ გადასახადს მით უმეტეს აზერბაიჯანში რომ მიდგა გვახდები ძალიან დიდ ფულს რასაც ქვია 1000 დოლარამდე ვიხდით საზღვარზე რუსეთის აგრესიიდან 4 წლის შემდეგ თადარიგის ოფიცრები მიიჩნევენ, რომ საქართველოს რუსეთის შერეგებული ძალებისთვის მეტი წინააღმდეგობის გაწევა შეეძლო. ვეტერანები არსებული რესურსების გამოყენებლობასა და პოლიტიკოსების მხრიდან სამხედროების საქმეში უხეშარებაზე საუბრობენ. ხელისუფლებას კი სტრატეგიულ და ოპერატიულ დონეზე საფრთხეების არაადეკვატურ შეფასებას შეადავენ. კადომდგარი სამხედროები მიიჩნევენ, რომ ოფიცრების მიერ წარდგენილი გეგმის უგულებელყოფა ფატალური შედეგი გამოიწვია. თადარიგის ოფიცრები 2008 წლის რუსეთთან ომის დროს წარმოებულ საბრძოლო მოქმედებებს ვისას დაშვებულ შეცდომებზე საუბრობენ დეტალები ნახეთ 9 საათიან გამოშვებაში. გეგმა იყო და გეგმა იყო კარგი. სწორი გეგმა იყო. აი, ცხინვალის რეგიონში, ანუ დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის რეგიონში საბრძოლო მოქმედებების ჩასატარებლად გეგმა იყო კარგი. გადაწყდა საბრძოლო მოქმედების გეგმის შეცვლა თან საკმაოდ მძიმე ფაქტორით, ქალაქის აღებით. რუსული ავიაცია 2008 წლის აგვისტოში პირველად სოფელ ერგნეთის თავზე გამოჩნდა. ევაკუაცია იმავე ღამეს დაიწყო ავიადარტყმების შედეგად ასეულობით სახლი დაიწვა და ათასობით ადამიანი უსახლკაროდ დარჩა. ისინი ხელისუფლების მხრიდან ყურადღებას ამ დრომდე ელიან. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ომ გამოვლილი ერგნეთიდან. მერიდვალიშვილს აგვისტოს ომის გახსენება ომის დასრულებიდან 4 წლის თავზე წუმძიმს. მას სოფელი არ დაუტოვებია. თავად ნახა როგორ ბომბავდა რუსული ავიაცია ერგნეთს. ბომბდამშენები სოფლის თავზე პირველად 7 აგვისტოს საღამოს გამოჩნდნენ. იმავე ღამით ევაკუაცია დაიწყო. 8 აგვისტოს დილის 9 საათზე კი ერგნეთში პირველი ჭურვი ჩამოვარდა. ვერავლაპარაკო, რა ვქნა, რა უკვე გულთან მაგმიტანი. შეჩი დაცლილი იყო, მაგრამ მე ვერ გავიყვანე ჩემ მეუღლე. იმაზე რომ ავადმყოფი იყო. ომის კვალი ერგნეთს დღემდე ეტყობა. დამწვარი და მიტოვებული სახლები, ახალგაზრდებისგან დაცლილი სოფელი და ყოფითი პრობლემები, რომლებიც ჯერ კიდევ მოუგვარებელია. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლება მხოლოდ დაპირებებით შემოიფარგლება. ის 15000 ლარიკი, რომელიც მთავრობამ ომის შემდეგ გადასცა, ერგნეთელებისათვის არასაკმარისი აღმოჩნდა. კომპენსაცია მოხდეს, მაგრამ ის კომპენსაცია ჩემ სახლს რას ეყოფა? დაიბომბა ძირაგი, უყურეთ დაბომბილია და მე დამწვარე.
არაფერი აქედან არ გამიტანი. რაც ძირძველი მაცხოვრებლები იყვნენ და ყველა სასახლეები დაუწვეს და არაფერი არ დარჩათ. ახალგაზრდობას რო დარჩეს საკადო რო იმუშაოს, რა უნდა შეუწყოს ხელი. ერგნეთი 2008 წლიდან დღემდე სარწყავ წყალსაც ვერ იღებს. ომიდან 4 წლის შემდეგ ეს პრობლემაც გადაუჭრელი რჩება. სარწყავი წყლის სათავე ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოქცეული. კრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერებმა გორის რაიონის სოფელ შინდისში 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების სასაფლაო გვირგვინით შეამკეს. გიორგი თარგამაძის თქმით, ეს ადამიანები გმირები არიან და მათი სახელის უკვდავს აყოფა დაუცილებელია მათივე სახელობის ტაძრის აშენება. ლიდერებმა ღიაცის ქვეშ არსებული ის კედელიც მოინახულეს, სადაც 2008 წლის 11 აგვისტოს შინდისში დაღუპული 17 ჯარისკაცის სხვადასხვა ნივთია განთავსებული. ეს ნიუტები, რომელიც ადგილობრივმა მოსახლეობამ ბრძოლის ველზე შეკრიბა, არის ცოცხალი ისტორია, ცოცხალი მაგალითი იმ 17 ქართველი მებრძოლის გმირობის, რომელმაც თავისი სიცოცხლის და მართლა წარმოუდგენელი თავდადებისა და ვაჟკაცობის ფასად რუსეთის რეგულარული არმიის მთელი შენაერთი გააჩერა რამდენიმე საათის განმავლობაში. ეს ბიჭები თვითონ რუაფეს შეჯახება მოხდა, დაიხოცნენ, ბევრი დაიხოცნენ, რომ საუბრობენ 17 ბიჭი, 17 ბიჭზე მეტიც არ იკვდა. ამ ადგილზე ბევრი დაიხოცნენ, ეგენი საბუდის რო იარი წარწერები რო ქონდა და იწარწერები რაც იპოვეს ბიჭემა ის გამოქვეყნდა. არასამთავრობო ორგანიზაციამ ქალები მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის გორის მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის ლოზუნგი იყო არა ომი, არა ძალადობა. ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით კონფლიქტების მოგვარება მხოლოდ მშვიდობიანი გზით არის შესაძლებელი. ქალები მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის წევრებმა გორის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და 2008 წელს დაღუპულთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. ომი არის ტრაგედია, რომელიც საქართველომ ვერ აიცდინა და ჩვენ და სამწუხაროდ 2008 წლის ომში დაიღუპენ უდანაშაულო ადამიანები, ვაჟკაცები, რომელთა გახსენებას დღევანდელ დღეს ჩვენ ვახერხებთ. ეს არიან ადამიანები, რომლებმაც ჩვენი კეთილდღეობისათვის, ჩვენი მომავალი ბედნიერებისათვის, ჩვენი ქვეყნის ერთიანობისათვის თავი შეწირეთ. ხუთდღიანმა ომმა საზარელი ფაქტი შექმნა საქართველოს ისტორიაში. დაკარგულია 20% ტერიტორიისა და ერთი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა. ეს საქართველოსა იქით ამხარესა, იქით ამხარეს დარჩა. ორივე მხარეს არის შეკვლი. ორივე მხარეს საქართველოს შვილები დაიღუპნენ. მარტოხელა ქალი ბათუმის მერს და საგრებულოს თავმჯდომარეს ხოს დახმარებას. იგი ქალაქის მთავრობისგან თავშესაფარს ითხოვს. პენსიონერი მარიამ თუთბერიძე მარტოხელაა და ქუჩაში სიკვდილის ეშინია. ბათუმის მერი ამას მოხვდა თავშესაფარში ცხოვრებას თავაზობს. ჩვენი სიუჟეტი ბათუმიდან. ვინმე საქმე ხო არის? ამას თქო ვინმესა? როგორც იქნება გევიტან ჩემ თავში? მინდა მოვკე ხოლე არ ჩივარ. ქუჩაში არ მინდა რომ მოვკე. 71 წლის მარიამ თუთბერიძე 36 წელიან აქირავე ბინეში ცხოვრობს. ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულების გამო ვეღარ მუშაობს და ბინის ქირას ვეღარ იხდის. ბარგი უკვე ჩალაგებული აქვს და ყოველდღელოდება პოლიციას. იძულებით გასახლებით ბინის მეპატრონე უკვე დაემუქრა. ჭერი არ მქონია და არ მაქვს. ხო არა იგი მე გავყიდე მქონდა და რაღაცა არ მქონია. 36 წელი მე ქირაშიო. მაგრამ ახლა ქირის გადახდის საშუალება არა მაქვს, პენსიაზე ვარ. არც მუშაობ, ფიზიკურად არ შემიძლია. ვერ მუშაობ. მარტოხელა პენსიონერი სახელმწიფოსგან 30 ლარიან შემწეობას იღებს. ნათესავები არ ყავს, რომ შეეკედლოს. დახმარების თხოვნით ქალაქის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს უკვე მიმართა. მერიაში ამბობენ, რომ თავშესაფარი შესთავაზის, მაგრამ სავანეში ცხოვრებას არ დათანხმდა. ვარი არ მითქამს, იმიტომ რომ მე ისეთ გამოვალ მდგომარეობას ვიყავი. მართლა ჭერი რო არ მაქვს არცა. ვარი არ მითქავს, მაგრამ რომ ამერიკიდან მითხენ, შენი საწოლით წამოიღე, კალენდურში აგერ გაგიშლით აქანა და დაწვევიო, მაშინ გავხდით სულად. სვეტლანა კუდბა 17 წლის განმავლობაში ბათუმში სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახებს და უპატრონოებს უფასო საკვებით უმასპინძლდებოდა. აჭარის მთავრობამ შენობა, სადაც ადამიანები ყოველდღე უფასოდ იკვებებოდნენ, ერთ ლარად გაყიდა. ბათუმის გალამაზების პარალელურად სვეტლანა კუდბა ამბობს, რომ ხალხისთვის მთავრობას ჯერ არ მოუცლია. სახელმწიფო სამ ხალხისთვის არსალია და საერთოდ არც აინტერესებს ასეთი კატეგორიის ხალხი. და ამის დამადასტურებელი ის არის, რომ მქონდა თავშესაფარი, მაგრამ დღეს აღარ არის. დაანგრიეს შენობა და ერთლარად გაყიდეს. სვეტლანა კუდბას ინფორმაციით, ჩარშან თებერვალში ბათუმის ქუჩებში ორი ადამიანი გარდაიცვალა, მათგან არც ერთს არ ჰქონდა სახლი და ორივე ქუჩაში გაიყინა.
გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ ცნობილ ბრიტანულ ბანკს სტანდარდ ჩარტერს მკაცრი სანქციები ემუქრება. ვაშინგტონი მას ირანთან ფინანსურ გარიგებაში ადანაშაულებს. მსოფლიო საფონდო ბირჟებზე სტანდარდ ჩარტერსის აქციები უკვე 21%-ით დაბრა. სტანდარდ ჩარტერსი უარყოფს ირანის ბანკებთან კავშირს. ამერიკელები ამტკიცებენ, რომ ბოლო 10 წელიწადში სტანდარდ ჩარტერსმა 250 მილიონი დოლარის ოდენობის 60-ზე მეტი ფარული ტრანზაქცია განახორციელა თეირანთან. ვაშინგტონმა სანქციები ირანის ბირთული პროგრამის შესაჩერებლად გასულ კვირას განსაკუთრებით გაამკაცრა. ახალი აკრძალვებით იზღუდება ირანთან ვაჭრობა უცხოეთიდან, ფინანსური ოპერაციები და თანამშრომლობა ენერგეტიკის სფეროში. The real challenges of course are Standard Chartered-ის სერიოზული გამოწვევის წინაშეა უნდა დაამტკიცოს, რომ ირანულ ბანკებთან უკანონო თანამშრომლობას არ ეწევა. წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკა მას ბრალად დასდებს თამაშის წესების დარღვევაში და ირანთან ფარულ მაკინაციებში. ეს ბანკის ნდობის კრედიტს კიდევ უფრო დასცემს. ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრი ბობ კარი ოფიციალური ვიზიტით ისრაელში ჩავიდა, შეხვდა ებრაულ კოლეგა ავიგდორ ლიბერმანს და პრემიერ ბენიამინ ნეთანიაჰუს. ბობ კარმა იერუსალიმში ჰოლოკოსტის მსხვერპლთა მემორიალი ყვავილებით შეამკო. ისრაელის შემდეგ ბობ კარი რამალაში ჩავიდა და პალესტინის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ავსტრალიელი დიპლომატის განცხადებით, კამბერა მომდევნო 5 წლის მანძილზე პალესტინელების ფინანსურ დახმარებას გააორმაგებს. მისი აზრით, პალესტინის დასავლეთ სანაპიროზე ებრაული დასახლებები კონტრპროდუქტიულია და ავსტრალია პალესტინის სახელმწიფოს შექმნას უჭერს. ლეგენდარული შანსონიეს ყველაზე ცნობილი ჰიტები კი მალე საქართველოში აღზრდება. შარლ აზნავური 16 აგვისტოს იმ ქალაქში იმღერებს, სადაც მისი წინაპრები ცხოვრობდნენ. სოფლიოში ცნობილი შანსონიე 2 საათიან საქველმოქმედო საღამოს ახალციხეში გამართავს. ხანძლივი სასცენო კარიერის განმავლობაში შარლ აზნავურს ნამღერი აქვს ისეთ ვარსკვლავებთან, როგორებიც არიან ფრენკ სინატრა, ბობ დილანი, რეი ჩარლზი, სტინგი, ედით პიაფი, ლაიზა მინელი და სხვა მრავალი. საქართველოში მომღერალი უკვე მესამე ჩამოდის, თუმცა ეს მისი პირველი საგასტროლო ვიზიტია. ყველას გვიხარია, რომ ჩამოდის ასეთი ცნობილი პიროვნება, როგორიც არის შარლ აზნაური. ალბათ მე ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მსგავსი შანსონია და მსგავსი მომღერალი, ეს არის იშვიათობა. ის გამართავს ცოცხალ კონცერტს იქ ახალციხეში, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მისი წინაპრები არიან დაბადებულები გაზდილები ახალციხეში. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია. ახალი პირდაპირ ეთერში ზუსტად 9 საათზე დაბრუნდება ნახვის.